ამ წუთებში ხმაურია ქუთაისში მოსამართლე მალხაზ ოქროპირაშვილის საცხოვრებელ სახლთან. ეს არის მოსამართლე, რომელიც ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში მუშაობს და მან ჟურნალისტ მზია ამაღლობელის საქმე წარმოებაში არ მიიღო. თქვენ ხედავთ, მედიის წარმომადგენლები, ასევე სხვადასხვა სფეროს წევრები იმყოფებიან ქუთაისში მოსამართლის საცხოვრებელ სახლთან. მე გავესაუბრები გენამ თივლიშვილს, მისგან მოვისმენ თუ რატომ გადაწყვიტეს მათ მოსულიყვნენ მოსამართლის საცხოვრებელ სახლთან. რა არის თქვენი სათქმელი, რატომ გადაწყვეტეთ ამ ტიპის აქცია პერფორმანსი? მოსამართლე მალხაზ ოქროპირიშვილი მოსამართლე ჰქვია მას სტატუსით, თორემ სინამდვილეში ის არ არის ღირსეული მოსამართლე. მან მისი უკანონო ბრძანებით არ მოხდა მზია ამაღლობელის სააპელაციო საჩივრის განხილვა. როდესაც უშვებდით შესაძლებლობას ამ უსამართლო, მიკერძოებული, პოლიტიკურად ანგაჟირებული სასამართლოს პირობებში, რომ იმდენად უკანონო იყო მზიას პატიმრობა, უშვებდით შესაძლებლობას, რომ შეიძლებოდა სააპელაციო სასამართლოს განიხილა და მზია გაეთავისუფლებინა უკანონო პატიმრობიდან, მისთვის შეესწვალა აღკვეცხვენისების სახით შეფარდებული პატიმრობა. და რა გააკეთა ამ ოქროპირიშვილმა, მან არც კი განიხილა მზია ამაღლობელის სააპელაციო საჩივარი. ჩვენი კოლეგა ბათუმელებისა და ნეტგაზეთის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი 15 დღეა რუსთავის ქალთა ციხეში შიმშილობს. მის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინებით ემუქრება საფრთხე და მოსამართლე ოქროპირიშვილი აიღებს ვალდებულებას ისა პასუხისმგებლობას მზიას რომ რამე დაემართოს, ვიდრე გვეყოლება ქვეყანაში ასეთი მიკერძოებული ივანიშვილის მონა მოსამართლეები. არც ერთი ჩვენგანის, არც ერთი კრიტიკული და დამოუკიდებელი ჟურნალისტის უფლება არ იქნება დაცული და მან ეს უნდა იცოდეს, რომ ყოველთვის მოვალთ მასო დისკომფორტი შეექმნას აქ და იცოდეს. დიდი მადლობა, გავესაუბრები პედაგოგს გურიიდან. თქვენი სათქმელი რომ გითხრათ, რატომ მოხვედით? ჩვენი სათქმელი აი სწორედ პროტესტით გამოვხატეთ. ჩვენ გვინდა რომ უსამართლო სასამართლოს ერთ-ერთ მოსამართლე თუ ქვია მზია ამაღლობელი დატოვას ციხეში, რომელიც უკვე რამდენიმე დღეა შიმშილობს და ძალიან ცუდ დღეშია და აი თუ იღებს პასუხისმგებლობას ეს ეგრეთ წოდებული მოსამართლე, რომ მზია რაიმე არ დაემართება, მზია ჯანმრთელად იქნება და თუ არის საერთოდ დაცული მისი უფლებები. მე ვფიქრობ დაჭერიდან უკვე მისი უფლებები შელახული იყო, მან არაერთი წნეხი განიცადა და დღეს კვირა დღეა და აი ჩვენი მოსამართლე ისვენებს ოჯახთან ერთად და მზია კი ციხეში არის. მე ვფიქრობ, რომ მოსამართლეს ვერ უწოდებთ, დროებით არის ალბათ მოსამართლე და მალე ყველაფერს წერტილი დაესმევა. ძალიან დიდი მადლობა, გავესაუბრები მუსიკოს ნინო ქათამაძეს. ალბათ ნინო, ძალიან მოკლედ რომ გითხრათ თქვენი სათქმელი, რატომ მოხვედით ეგრეთ წოდებული მოსამართლის სახლთან? იმიტომ მოვედით, რომ მზია შიმშილობს, მე 15 დღეა მას აქვს ჯანმრთელობის პრობლემები და მოსამართლემ, რომელმაც საერთოდ არც კი განიხილა მისი უფლებები, არც კი მისცა მზიას იმის უფლება, რომ გადაეხედათ მისი საჩივარი, ძალიან მშვიდად კვირა დღეს ატარებს, რადგან ორშაბათიდან ისევ რაღაც დავალებები შეასრულოს. ეს ძალიან რთული პროცესია ჩვენთვისაც, რადგან ვდგავართ აქ, მაგრამ მათ უნდა იცოდნენ, რომ მათი სახელი და გვარები სათითაოდ იქნება ადამიანებისთვის ნაჩვენები იმისთვის, რომ ეყოთ მათ იმ ჩვენს ხარჯზე კომფორტში ცხოვრება. უღმესი მადლობა, ასეთია ვითარება ქუთაისში მოსამართლის საცხოვრებელ სახლთან. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ და ვიტყვი, თავისუფლება უკანონო პატიმარს მზია ამაღლობელს.